დუდი ნუნის ელოდება. ნუნი უნდა დაიტოვოს და დუ ნუნის ელოდები? სადა ხარ? ხო, მალე მოვა ნუნი. მალე მოვა, გაიხედე, აბა ხო არ გამოჩენილა, ხო არ გამოჩენილა ნუნი? შენ სადა ხარ? ესე იგი, დუდიმ გუშინ მეგობრებო, გადაწყვიტა, რომ ეზოში შემოსული ზღარბი შეეჭამა. ნუ შტერია, მგელი კია, მაგრამ აი ესეთი შტერია. ხო და რითი დამთავრდებოდა ეგ ამბავი, სულ დასისხლიან და ხო, ნუნი მოვა, ეხა ჩქარა ბუბულიკო, ნუნი უნდა მოვიდეს, რა მაგარია. მიდი, მიდი, შენც დაელოდე, ვერ ადიხარ, ახტი, მიდი დაანახე ყველას, რო სკუპი შეგიძლია. მიდი, 1, 2 და 3, მიდი. კიდე, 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 მიდი, ახტი, ახტი, ახტი. ვერ ადიხარ, აგიყვანო. მოვიდა. მოვიდა. ნუნი მოვიდა, ნუნი, ნუნი გიღებთ. აი როგორ ხდებია ნუნი. ნუნი უნდა დარჩეს ბავშვებთან. მოდი, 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 გოგო, მოდი, გოგო, მოდი. გემრიელობები უდევს ნუნის. ეს არის მართლა გემრიელობებია და გამომყვებიან მერე. შენ, შენ, შენ. ხო, აი გემრიელობები აქ. და რამდენი რამე მოუტანია. შენ, შენ, როგორი შეწყვილა ცხრილობა აქ და ჩემს. ახლა, როგორი შეწყვილა ცხრილობა გაქვს. აი როგორი ჩიჩები მოუტანია ნუნის თქვენთვის. ხო, ხო. შენ ჩასაყრელი პურიც მოგიტანეთ, ეგრე კი არა? ოღონდ თუ გაგიშდი რა, ხო შენ ესე გაგიშდი. ოღონდ ჯერ დუდის უნდა ვაჭამოს წესი. აი ნანა ტვიდროც მოვიდა, ხო გაჩუმდებიან. ის იქით მიირთე. ნახე რა ახლოს უშუალოდ. всё, სიჩუმემ დაისადგურა. ნახეთ ის მატლის, დღეში არა სიმაღლეზე ხდება. თითქოს ვინმე გამოტოვებს. დუდი დაჯექი შენ დაელოდე, როგორც კარგი გოგო. შენ ხო წესიერი ხარ. დაჯექი შენ დაელოდე. რა დღეში? მოიცა. აი ესე დაჯდა ელოდება, ხო? ჯერ დუდის ხო იცი შენც რომ ჯერ დუდის უნდა ვაჭამოთ? ჯერ დუდის და მე. მასხარა, მასხარა რას გავს? ეს როგორ ელოდება ჩიჩი? ის წესიერია კაცო, ის